Τπილისის მეტროპოლიტენს დღეში საშუალოდ 260.000 მგზავრი გადაყავს. Მეტროში 22 მოქმედი სადგურია, აქედან 16 განლაგებულია გლდანი ვარკეთილის, 6 კი საბურთალოს ხაზზე. 90-იანი წლების დასაწყისში თბილისში მეტრო ფაქტიურად ერთადერთი სტაბილურად მომუშავე ტრანსპორტი იყო. Თბილისის მეტროპოლიტენი 50 წლის წინ, 1966 წლის 11 იანვარს გაიხსნა. Პირველი რეისი სადგურ დიდუბიდან სადგურ რუსთაველამდე შესრულდა. Საბჭოთა კავშირში ეს იყო რიგით მეოთხე მეტროპოლიტენი მოსკოვის, ლენინგრადის და კიევის შემდეგ. აღსანიშნავია, რომ ევროპის არაერთ დიდ ქალაქში, როგორიც არის მაგალითად ვენა, პრაღა, ვარშავა, იმ დროს მეტრო სისტემა საერთოდ არ არსებობდა. Საბჭოთა პერიოდში მომზადებული განვითარების გეგმის მიხედვით თბილისის მეტროს 3 ხაზი და 50-მდე სადგური უნდა ჰქონოდა. Უკვე დაპროექტებული იყო მესამე ხაზი რუსთაველიდან ვაზისუბნის მიმართულებით, რომლის აშენება 2000 წლამდე იგეგმებოდა. ჩვენ ვიმყოფებით რუსთაველის სადგურის მეორე ამოსასვლელის წინ. ეს ამოსასვლელი უნდა დაეკავშირებინა ერთმანეთთან რუსთაველის სადგური და მესამე ხაზის რუსთაველი 2-ის სადგური. ანუ მესამე ხაზი უნდა დაწყებულიყო აქედან. დიახ. მომავალში ამ ხაზის გაფართოების შემდეგ დიდი დიღომიდან მოსკოვის პროსპექტამდე 14 სადგური უნდა გახსნილიყო. დამოუკიდებლობის პერიოდის ერთადერთი მიღწევა საბურთალოს ხაზზე დაკონსერვებული სადგურის სახელმწიფო უნივერსიტეტის სამუშაოების განახლება. ამჟამად უკვე სადგურ უნივერსიტეტზე მიმდინარეობს სამუშაოები, რომელსაც ასრულებს ესპანური კომპანია კობრა და პროექტით გათვალისწინებულ ვადებში 2017 წლის ზაფხულის ბოლოსკენ უკვე უნდა მიიღოს მგზავრები. თბილისის მეტროს მინუსად შეიძლება ჩაითვალოს ის, რომ მთელ რიგ მჭიდროდ დასახლებულ უბნებში, როგორიცაა დიდი დიღომი, დიღომი, მუხიანი, თემქა, ვაკე და ორთაჭალა, სადგურები არ არის. მიუხედავად ამისა, დედაქალაქში ავტომობილების რაოდენობის ზრდამ და საცობებმა მეტრო ყველაზე სწრაფ და კომფორტულ ტრანსპორტად აქცია. Менталობის მომენტიც არის ჩვენში, ანუ უბრალოდ ზოგიერთისთვის ესე თქვა ტენჰაუს მეტროთი მგზავრობა და მე გარის გადმონაში ძველი მენტალობის, თორემ მეტრო არის ყველაზე მობილური და სტრაფმობილი ტრანსპორტი 21 საუკუნეში და ეგ ალტერნატივაა. სტატისტიკის მიხედვით ბოლო 5 წლის პერიოდში მეტროს მგზავრების რაოდენობა სტაბილურად იზრდება. 2011 წლიდან 2015 წლამდე მგზავრების რაოდენობა დაახლოებით 15%-ით გაიზარდა.